თქვენ უყურებთ სტარვიზიას და უსმენთ Star FM-ს. ახალ ამბებს ლევან ინასარიძე გაგაცნობთ საღამოს შედობისა. თურქეთის რესპუბლიკის ქალაქ რიზესთან მომხდარი ავარიის შედეგად საქართველოს ერთი მოქალაქე დაიღუპა, ხოლო ორი დაშავდა. ინციდენტი თურქეთში ამით არ დასრულებულა. რიზესში ადგილობრივ მოსახლეობასა და ქართველ ჟურნალისტებს შორის სიტუაცია უკიდურესად დაიძაბა. შელაპარაკება და ფიზიკური დაპირისპირება მას მერე დაიწყო, რაც ჟურნალისტები საავადმყოფოსთან მივიდნენ და ავარიის შედეგად დაშავებულებთან გასაუბრება მოინდომეს. ავარიის შედეგად დაშავებული თურქეთის მოქალაქის სახლობლებმა კი აჭარის ტელევიზიის ოპერატორებს კამერა დაუნტრიეს და მათ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მომხდართან დაკავშირებით თურქეთის პოლიციამ გამოძიება დაიწყო. ბუდანში მომხდარ აფეთქებას 5 ადამიანი ემსხვერპლა, დაშავებული ორი გოგონას მდგომარეობა კი მძიმეა. ერთი მათგანი სტაბილურად მძიმე მდგომარეობით ერისთავის სახელობის ქირურგიის ეროვნული ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება, მეორე კი უმძიმესი მდგომარეობით დამწვრობის ცენტრში. ამოთავსებული მას მთელი სხეული და სასუნთქი გზები აქვს დამწვარი. აღინიშნება ბარო ტრავმაც. ბუდანის მეექვსე მიკრორაიონში მომხდარ აფეთქებას საცხოვრებელი კორპუსის დაზიანება მოხდა და 45 ოჯახი უსახლკაროდ არის დარჩენილი. ბაჩოახალაიას საქმეს განიხილავს დღეს სააპელაციო სასამართლო. საუბარია პატიმრების მიმართ არაადამიანურ მოპყრობასა და მათ წამებაზე. რაშიდ შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრს ადანაშაულებენ. აქცენტი დაცვის მხარის მტკიცებულებების დასაშვებობაზე კეთდება. გარდა ამისა, ადვოკატი აყენებს შუამდგომლობას, რომ მოსამართლემ გაითვალისწინოს საბერძნეთის სასამართლოს გადაწყვეტილებაც. რიგითმა სპეცრაზმელებმა მამხილებელი ჩვენება მისცეს და განაცხადეს, რომ ბოლო წუთამდე სპეცოპერაციის შესახებ, რომლის დროსაც ბაზაგაშვილი და ხობულოვი დაიღუპნენ, ინფორმაციას არ ფლობდნენ. ამის თაობაზე დახურული სასამართლოს ხდომის შემდეგ ჟურნალისტებს საქმის პროკურორმა და ადვოკატმა განუცხადეს. ბრალდებულების ადვოკატ იაგო სოხაშვილის თქმით, სპეცრაზმელებმა სიმართლე თქვეს, რაც მოხდა სპეცოპერაციის დროს. მისივე განმარტებით, ბრალდებულების ჩვენება იდენტური იყო იმ სამი ბრალდებულის ჩვენებისა, რომლებმაც წინას ხდომაზე მისცეს ჩვენება. ადვოკატის ინფორმაციით, დღეს დაკითხულმა 4 რიგითმა სპეცრაზმელებმა თავისი როლი აღწერა სპეცოპერაციაში. ეს იყო მხილებულთა ჩვენება, განაცხადა იაგო სოხაშვილმა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის საგამოძიებო ოპერატიული მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა საქართველოს საბაჟოზე დიდი ოდენობით თამბაქოს მალულად გადმოტანეს მცდელობის ფაქტზე საქართველოს მოქალაქე 1960 წელს დაბადებული მამაკაცი გამშვეპუნქტ ვალეს მიმდებარე ტერიტორიაზე დააკავეს. სასაზღვრო გამშვეპუნქტ ვალეს მიმდებარე ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქე დავაკავეთ, რომელიც სასაზღვრო საკონტროლო გამტარი პუნქტისა და საბაჟო კონტროლის გვერდის სავლით საქართველოდან თურქეთის რესპუბლიკაში დიდი ოდენობით თამბაქოს ნაწარმის 50984 კოლოფის გადატანაც ცდილობდა. გამოძიება დიდი ოდენობით მოძრავი ნივთის საქართველოს საბაჟო საზღვარზე საბაჟო კონტროლის გვერდის სავლით მალულად გადატანის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. სოფელ ორჭოსანსა და ხურვალეთში ეგრეწოდებული საზღვრის გადმოწევის საკითხის მწვავედ დაყენებას აპირებს ქართული მხარე პრაღაში, სადაც აბაშიძე კარასინის შეხვედრა მიმდინარეობს. ქართველი და რუსი დიპლომატები ერთმანეთს გაფართოვებულ ფორმატში ხვდებიან. მე შეგახსენებთ, რომ რუსეთის საგარეო უწყებამ საკუთარ ვებგვერდზე განათავსა ინფორმაცია, სადაც ვკითხულობთ, რომ გრიგორი კარასინს და დავით დონდუას შორის სატელეფონო საუბარი შედგა. რუსეთის მხარემ მოიხსნა პასუხისმგებლობა საზღვრის გადმოწევასთან დაკავშირებით და საქართველოს ხელისუფლებას ურჩია მიმართოს ოკუპირებული ოსეთის ხელმძღვანელობას. საქართველო არ არის მზად გადახედოს საკუთარ გადაწყვეტილებას რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობის შეწყვეტის თაობაზე. აცხადებს რუსეთის საგარეო უწყების მოადგილე გრიგორი კარასინი. რუსეთისთვის ისტორიული აქტი სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობის შესახებ არის საბოლოო და უკან გაწევას არაქონდებარება, აღნიშნა კარასინმა. ნუ გავუთამამდებით რუსეთის აგრესიას და ნუ გვგონია, რომ ბანერის მოცილებით შეიძლება ომი მოიგო. ამის შესახებ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა პაატა ზაქარიაშვილმა ჟურნალისტების მიერ საოკუპაციო ხაზთან გამართული აქციის შეფასებისას გააკეთა განცხადება. ზაქარიაშვილის თქმით, რუსული პროვოკაციული ნაბიჯით მოსკოვი ცდილობს ოლიმპიადის წინ საქართველოში ვითარება დაძაბოს და ამაში გამოიყენოს საზოგადოების მიამიტი წარმომადგენლები, რომლებიც სწორედ რუსეთის წესქვილზე ასხამენ წყალს. საპარლამენტო უმრავლესობამ ბიუროს დღევანდელ სხდომაზე მცოცავ ოკუპაციასთან დაკავშირებით რეზოლუციის პროექტი წარადგინა, როგორც უმცირესობის წევრებმა აღნიშნეს. საკითხის სირთულიდან გამომდინარე, აუცილებელია პარლამენტმა შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღოს. ბიუროზე საკითხის განხილვას დეპუტატებს შორის ხმაური მოყვა. საპარლამენტო უმცირესობის წინადადება უმრავლესობისთვის სრულიად მიუღებელი აღმოჩნდა. სამოქალაქო სექტორი რუსეთის მხრიდან საოკუპაციო ზონის გაფართოებას გმობს და სახელმწიფოს ყველა შესაძლო ეფექტური ზომის მიღებისკენ მოუწოდებს. ამ განცხადებას კონკრეტულად ცაია ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ 11 ივლისს ორჭოსანში ეგრეწოდებულმა გამყოფმა ხაზმა 300 მეტრით, ხოლო წითელობამ ხურვალეთის ტერიტორიაზე დაახლოებით კილომეტრ ნახევრით გადმოიწია. ოკუპირებულ ტერიტორიაზე პირველად მოექცა ბაქოს სუფსის მილსადენის გარკვეული მონაკვეთიც. ახალგაზრდა იურისტები მოუწოდებენ ხელისუფლებას შექმნას ერთიანი ბაზა საოკუპაციო ზონის გაფართოების შედეგად დაზარალებული მოსახლეობის საოკუპაციო ზოლში მოქცეული მიწებისა
და საცხოვრებელი სახლების ზუსტი ოდენობის დასადგენად. Ჩვენ გვაქვს უფრო დიდი და მდიდარი სახელმწიფო აპარატი და ბიუროკრატია, ვიდრე ჩვენს ეკონომიკას შეუძლია ეს აიტანოს. ეს განცხადება ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გიორგი ქადაგიძემ გააკეთა და 2015 წლის კორექტირებულ ბიუჯეტთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის დასკვნა კიდევ ერთხელ განმარტა. ბიუჯეტთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია შემდეგია: ზოგადად ჩვენ მივესალმებით ბიუჯეტის კორექტირებას, მაგრამ წარმოდგენილი ცვლილებები ჩვენი აზრით საკმარისი არ არის. ის არასახავს იმ გამოწვევებსა და რეალობას, რაც ქვეყანაშია. ჩვენი რეკომენდაცია მიმდინარე და ბიუროკრატიის ხარჯების უფრო მეტად შემცირება, რაც დაეხმარება როგორც ზოგადად ეკონომიკის ზრდას, ასევე ლარის გაცვლით კურსს, განაცხადა ქადაგიძემ. Თბილისის მერიასთან დედაქალაქის მერის გადადგომის მოთხოვნით საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციაში მონაწილეობდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და საზოგადოებრივი მოძრაობა თბილისის ალტერნატიული მერიის წევრები. აქციის გამართვის მიზეზი დავით ნარმანიას მიერ მოსკოვის მერის სერგი სობიანინისთვის თბილისი 2015-ზე მოსაწვევის გაგზავნა გახდა. ეს ხალხის დაცინვაა, ეს კაცი ქალაქს ვერ უვლის და უნდა გადადგეს, განაცხადა ნაციონალური მოძრაობის საბურთალოს რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ ჯარჯი დოლიცემ. საბურთალოს ქუჩის 7 ნომერში კი 9-სართულიან კორპუსებს შორის აშენებული კედელი ჩამოინგრა. კედელი ორი წლის წინ აშენდა, რომლის შემდეგაც კორპუსებზე მანსარდული ტიპის სართულები დააშენეს. სწორედ ამას უკავშირებენ მომხდარს კორპუსის მცხოვრები. საბურთალოს ქუჩაზე მომხდარ ნგრევას მსხვერპლი არ მოხოლია, დაზიანდა პირველი სართულის აივანი. ადგილზე გამგეობის წარმომადგენლები მივიდნენ, რომლებიც არ გამორიცხავენ, რომ მოხდეს კედლის სრული დემონტაჟი, რათა დარჩენილი კედელი არ ჩამოეშალოს და ფეხით მოსიარულეებს საფრთხე არ შეუქმნას. საქართველოს პრეზიდენტმა ხელი მოაწერა კანონს შინაგან საქმეთა სამინისტროდან უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფის თაობაზე. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტის მრჩეველმა ადამიანის უფლებათა საკითხებში კახა კოჟორიძემ განაცხადა. მისი თქმით, საქართველოს პირველი პირი ყოველთვის ხაზს უსვამდა იმას, რომ თუ რა მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის სამართალდამცველი ორგანოებისა და მოცემულ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირების საკითხს. ახლები უცხოეთიდან ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ ირანის ბირთვულ პროგრამაზე მიღწეული შეთანხმების ხელმოწერასთან დაკავშირებით სპეციალური მიმართვა გააცელა. ამერიკის პრეზიდენტის განცხადებით ეს შეთანხმება ირანის მიერ ბირთვული იარაღის დამზადების შესაძლებლობას გამორიცხავს. ობამა მიიჩნევს, რომ უთანხმოების მუქარისა და დაპირისპირების დრო წავიდა და აუცილებელია ყველა პრობლემის მშვიდობიანად გადაჭრა. მეზობლებზე თავდასხმა და ისრაელის მიმართ მუქარაკი დაუშვებელია. ობამა სურს, რომ ირანთან მეგობრული ურთიერთობა შეინარჩუნოს. ითანამშრომლოს და ირანის მოსახლეობას აღორძინების საშუალება მისცეს. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით ასეთი დამოკიდებულება ყველა მხარისთვის ძალიან მოგებიანი იქნება. ბარაკ ობამამ საგანგებო მიმართვის დროს ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ კონგრესის მიერ მიღებულ ნებისმიერ კანონპროექტს, რომელიც ირანის ბირთვულ პროექტზე შეთანხმებას წინაღუდგება, ვეტო საუცილებლად დაა. ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ ჯერ კიდევ ვენაში მოლაპარაკებების დასრულებამდე უკმაყოფილებას გამოთქვამდა დელეგატების დამთმობლურ პოლიტიკაზე ირანის მიმართ. ბენიამინ ნეთანიაჰუმ ვენის შეთანხმების მიღწევის შემდეგ განაცხადა, რომ ისრაელს ირანთან ხელმოწერილ შეთანხმებასთან არავითარი კავშირი არ აქვს. მან ასევე აღნიშნა, რომ ებრაული სახელმწიფო უფლებას იტოვებს, საკუთარი თავი დაიცვას, რადგან თეირანის ერთ-ერთი მთავარი მიზანი კვლავ ისრაელის განადგურებაა. და ბოლოს სიახლე სპორტის სფეროდან. დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი სამინისტროს შენობაში მდებარე მეკლდეურობის დარბაზს ეწვია და ავსტრიაში, ქალაქ ინსტში გამართულ მსოფლიო თასზე წარმატებულ ქართველ პარამეკლდეურებს შეხვდა. ქართველმა პარამეკლდეურებმა ავსტრიის ქალაქ ინსტში გამართულ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სპორტსმენთა მსოფლიო თასის ეტაპზე იასპარეზეს და ერთი ოქროსა და ერთი ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. შეზღუდული შესაძლებლობის პირთა თანადგომა არ ერთ-ერთი პრიორიტეტი სამინისტროსთვის და ვახარებსო ჩვენმა თანადგომამ გამოიღო შედეგი და ყავს უკვე ჩემპიონები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს დამატებითი სტიმულია სხვა მისი მეგობრებისთვისაც და კიდევ ერთი ამ მოვლენამ დაასტურა, რომ მარტივი ჭეშმარიტება, შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. თული იყო ის, რომ ჩვენთვის პირადად შეშიმოპირებისთვის, ან ეთლით მოსარგებლე შეშიმოპირებისათვის კედელი უნდა იყოს გადმოხრილი, რომელიც არის თქვენს გვერდით, მაგრამ ნუ 6 ტრასა იყო, 4-ზე ავედი ისე, რომ ყველაზე მომიწია, ძალიან რთული იყო, ამოდენიმე ვერც დავხურე და შემდგომ უკვე იყო ის გადმოხრილი და ეგ გავაკეთე ტოპი, ძალიან კარგი იყო, მშვენიერი, ესე რომ თქვა, რთული ასე თუ ისე არ არის, მომზადებელი ვიყავი. მართალია, მაგრამ თან პატარა ტრავმა მაწუხებს, შტანგიდან გამოყოლებული ესე რომ ვთქვათ და შემიშალა ხელი, მაგრამ მაინც ავედ. აი ესეთია ჩემს ხელთ არსებული ყველა ძირითადი სიახლე. მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობები, თქვენ კი უყურეთ სტარვიზიას და უსმენეთ ტარიფებს.